გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ელექტრა და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს Find the Capybara. ამ თამაშში უნდა იპოვო კაპიბარები. ეს არის როგორც Find ისა, რა ქვია იმას, Find the Brain not Brain Rot, აი ესე იგი თამაში და როგორც Find 99 94-ს. ნუ მე მქონდა ამაზე ვიდეო ერთხელ ასე. მოდი უკვე დავიწყოთ კაპიბარების მოძებნა და პირველი კაპიბარა უკვე აქ არის. ოპ. ეს არის easy კაპიბარა. კიდევ ერთი კაპიბარა, აი აქ უნდა იყოს სადღაც. მე ეგრე მგონია. არა, ეს კოდია უბრალოდ რაღაცისგან. ო, მგონია რომ აქ უნდა იყოს კაპიბარა. ო, და იყო. ეს არის პიცის კაპიბარა და აქ რაღაცა უცნაური გასაღებია. საინტერესოა, რა უნდა იყოს ესა? ვნახოთ აბა. ეგ აი ამ კარებს გააღებს კოდის გარეშე? არა, არ აღებს. მგონი ეს ალბათ რაღაც ზღვისთვის არის საჭირო. ო, ჩვენ უკვე ვიპოვეთ მაშრუმ კაპიბარა. კიდევ აქ უნდა იყოს პური კაპიბარა თუ ხო, პური. სწორი აღმოჩნდი. ეს არის ნუბი კაპიბარა. ხო, მართალი აღმოჩნდი. ეს როგორც ხვდები, pumpkin კაპიბარა, ნუ ხო, ესეც სწორი აღმოჩნდი, არის starting. არ ვიცი ეს რა არის? რა კაპიბარაა საერთოდ ეს დებილობა, მაგრამ კაი. ო, arrow ბარა. ოპა, ოი, ჩავარდი. წამო, ავიდეთ. ეს კაპიბარაა? არა. ეს არის. გოჭი მაინკრაფტიდან. რა შუაში აქ მაინკრაფტი ვერ ვიგებ. და ის ცოტა ფრთხილად არ ხვდი, არ შეიძლება. ხო. ოპა! კაი, მერე ავიღებ ამ კაპიბარას. ეხლა ცოტა სხვა რაღაცა. აი აქ უნდა იყოს კიდევ რაღაცა. ო. Cool კაპიბარა და sleepy ბარა. აქ არაფერი არ არის? არა. წამო აბა წავიდეთ. კიდევ ვიპოვოთ კაპიბარები. ეს რა არის? Lost ბარა. აა, მე სულ სხვა რაღაცა მეგონა. შობში რობუქსებით არ იყო. ხო, ქოინებით რაც ის არ საჭიროა. ეს არის crying ბარა, ხო? არა, ფუფი ქუფი რაღაცა. აქ მოდი ქოინები შევაგროვოთ და ცოტა მერე დავბრუნდეთ ამ ადგილას. ო! აი წითელი ქეი რისთვის არის საჭირო? ეს რა არის? რა უცნაური ადგილია ეს მეგობრებო? რაღაცა პარკურია უცნაური. ო, და იქ არის რობერი ბარა? თუ რა ქვია იმას? აა, thief ბარა, ხო. აქ კიდევ თორჩი ავანთო თუ უკვე არსებულია, როგორც ხედავ, ანთებულია. იქ კიდევ პატარა პარკური უნდა გავიაროთ, მეგობრებო, რომ მივიღოთ კიდევ ერთი კაპიბარა მაგარი. ვიღაცა მგონი კოვბოი კაპიბარა, მე ეგრე მგონია. რაღაცა ქუდი რომ ახურავს როგორც კოვბოის. ვნახოთ აბა. აქ ფრთხილად უნდა ავხდით. არ გამოგვივიდე, არა უშავს თავიდან წავალთ. ეგრე კონტროლით უფრო ისე იქნება, კომფორტული. არა. კიდევ ერთხელ წავეგეთ. თუ კიდევ ერთხელ ჩავარდები, აქ არა. სხვა იმ ადგილას თუ ჩავარდები, ისევ ცოტა მერე დაუბრუნდები ამ მობის. ვნახოთ აბა ეს მართალია თუ არა. არა, ეს რეინჯერია. ხო, ვიცი, ეგეთი ეგ რა არის. აქ yellow key უნდა ვიპოვოთ რაღაცა, რომელიც მე ჯერ არ მაქვს მეგობრებო. ო, ეს რა არის? რაღაცა ცისფერი კაპიბარა რა ქვია? აა, inverted ბარა. მივხვდი. კიდევ რაიმე კაპიბარა ხომ არ არის აქ, ა? ეს thief ბარა ვნახეთ და ეს რა არის საინტერესო? არ ვიცი, რატომღაც არ იხსნება. კარგი, მოდი წავიდეთ. რას გაქვს აქ? მეგობრებო, ბოდიში რომ მიბაგავს რაღაცა უცნაური ბაგებია რატომღაც. კაი. ვნახოთ აბა კიდევ რეებია აქა, რომელიც ჩვენ არ გვიპოვია. ო, ეს რა არის? თრი ბარა? ხო, თრი კაპიბარა. კიდევ რეებია აქ? აქ არაფერი. კიდევ ავიდეთ აბა ნახოთ მეგობრებო. ო, ეს რა კაპიბარაა სათვალეებით? ჰა, რა ქვია? ულტრა ჩილ კაპიბარა. აჰა. ეს რა არის? ჩილ კაპიბარა, უბრალოდ ჩილ, კაი. ეს რა არის? უნდა ვაჭიროთ ეგრე ბოლომდე? 67 რიცხვი იყო. 6 7! აბა რა მოხდება რომ ბოლომდე ჩამოვიდეთ, რა იმ კაპიბარას მოგვცემს? ვნახავთ, რა მოხდება მეგობრებო, ვაჭერ, ვაჭერ და ოპა, ეს რა არის? Stone ბარა? ა, crystal ბარა არის ეს. ეს რა არის? ფილოთ კაპიბარა, როგორც მეგონა. აქ კიდევ რა არის, აბა ვნახოთ. ჯერჯერობით კიდევ კაპიბარებს არ ვხედავ, აბა ვნახოთ კიდევ. აუ, მგონი კიდევ ერთი კაპიბარაა თუ მეჩვენება. არა, მეჩვენება. კაი, წამა. აქ კიდევ შესაძლოა შეხედეთ მეგობრებო. აი ამ სახლზე გადასვლა საინტერესო რა არის იქ. ო. რა არის ეს? მეგობრებო, ეს რა არის? სად ავიყვანა ამან? სად ვარ? რაღაცა cloud capybara. ღრუბელზე ამიყვანა ამ რაღაცა მილმა. ფუი. ოპ, აბა ეს რა არის? Blue capybara? ხო, blue house ბარა. აჰა. კაი. კიდევ რა არის აქ? ნელ-ნელა ეხლა ამ კანადზე ვცდი გადავიდე მეგობრებო. ფრთხილ, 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 ფრთხილ. გამოვიდა. ცირკში უნდა გამოვიდე მე მეგობრებო. <laughs> ეს რა არის? ძუძულბარა? აი მედენა. რეებია აქ კიდევ, აბა დავხედავთ. ამ ხეზე არის ვინმე? არა. ეს რა არის? ბალდე კაპიბარა. კიდევ ერთი კაპიბარა, ტურისტ კაპიბარა. ოკეი. ოპა. მეცე მე მეჩვენება თუ იქ რაღაცა არის. ეხლა მგონი უნდა შევხვდე რაღაცნაირად. გამოვიდა. კიდევ ერთ ბიომზე გადავიდეთ, თუ რაც ქვია აქ ამას. ბურგერ ბარა. ნუ კიდევ რა არის აქ? ეს ice skate ბარა? Ice skating კაპიბარა. ნუ თითქმის გამოვიცანი. აქ ეგეფ აქ არის კიდევ რაღაცა. ნუ ჩემი აზრით იქნება, იმიტომ რომ ტყუილად ხომ არ არის ეს რაღაცეები აქ. ო, ეს რა, ice ბარაა? Frozen კაპიბარაა ესა. ნუ თითქმის გამოვიცანი მეგობრებო. ოპანა, ეს რა არის? იეთი ბეთი არ ვიცი ეს რა სახელია საერთოდ, პირველად მესმის. <laughs> წამოაბა ვნახოთ კიდევ აქ რა არის. პინგვინ ბარა? ხო, სწორი ვიყავი. Clicks incoming, აჰა, ესე იგი იმდენჯერ უნდა დავკლიკო. არ ვიცი მეგობრებო, ვკლიკო ეხლა ამდენი დრო, რომ ერთი რაღაცა რომ ქნა ეგეთი? არა, ეხლა ამას არ გავაკეთებ. იმიტომ რომ მთელი ეს დრო ვიდეოს ამაზე ხომ არ დამეკარგება. ეს ვინ არის? კემპინგ ბარა, ნუ. ეს სანტა ბარაა, ხო? სანტა კაპიბარა. ბარა კი არა, კაი ბარაა. ნუ ეს 100%-ით იქ ვიღაცას რომ ხედავ, ეს არის snow ბარა, ასიანი. არა, ეს cold ბარაა, ანუ რამდენი ვარიაციაა აქ? ეგრე მსგავსი ვერ ვიგებ. აქ კიდევ რა არის, აბა ვნახოთ, აქ გასასვლელები ეგეთი გაყინული თუ რანაირიც არის. აქ პატარა ობია. აა! არ გამოვიდა. ეს რა არის? ლაბუბ ბარა? What? ლაბუბ ბარა მეგობრებო. არა, ლაკ ლაქაპ ქაპ რაღაცა. არ ვიცი ეს რა არის მეგობრებო. პირველად მესმის ეგეთი სახელი. ო, snowman ბარა. აბა კიდევ ერთხელ ვცალოთ იმ პარკურის გავლა. რატომაც არა? ა! ქოინი მაინც ავიღე. ეს რა არის? ეს რა არის ამიხსენეთ? მე სად მივდივარ ეხლა მეგობრებო? სად მივდივარ ესა? რაც კაი პარას ვხედავ. აბა წავიდეთ მეგობრებო. ვნახოთ ის რა არის აუცილებლად უნდა ეს კაი პარა ავიღო. ო, low gravity event-ი დაიწყო. ეს მგონი რაღაცაში დამეხმარება კიდევ. წავედით აბა. ოპა, ეს რა არის? ნო, არა? კაი, მოდი ეგრე დავბრუნდეთ აი აქა. ცოტა დავკლიკოთ. და აქ ვიპოვეთ მგონი ბევრი კაპიბარა ჩვენ. ო, ეს რა ობია? საინტერესო ეგეთი იქა. ეგრე მაგრად რომ არის იქ მოწყობილი. წამო აბა მეგობრებო ვნახოთ. და როგორ უნდა მოხვდე იმ ობიზე? ისე ეს low gravity ცოტა მიშლის მეგობრებო კიდევაც. იმიტომ რომ შეხედეთ რა, ნელა გამომდის ესენი. ჭირდება ეს frozen ბარა. ეს უკვე ვიპოვე. Oh, you already? მოდი სპაუნზე დავბრუნდეთ მეგობრებო. აქ კიდევ უფრო ბევრი კაპიბარა უნდა იყოს, როგორც ვიცი. ო, ეს ხომ მთელი კაპიბარაა მგონი. საინტერესოა. ვნახოთ აბა კიდევ აქა. ნუ რა უნდა ვნახოთ, აქ უკვე ვიყავი. გავიაროთ თქო. ეხლა ნელა, ნელა, ნელა. მიდი, უნდა გამომივიდეს მეგობრებო. ო, ეს რა, აი პანდა ბარა? ხო, ხო. ო, საიდუმლო ოთახია ეს, ხო? ხო. რა? კაპიკრაფტ? პირველად მესმის ეგეთი სახელი. ო, გამოვიდა. ფროგ კაპიბარა, აჰა. ეს რა არის? ეს რა არის მეგობრებო? დაიცა მეგობრებო. მე მგონი ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ მე მგონი შემეძლო რომ flying carpet-ი მეყიდა. 1500 იმითი. სტოპ. არა, 15000 სჭირდება. 1500 კი არა, არასწორად დავითვალე მეგობრებო. კაი, კიდევ რა კაპიბარებია აქ მაინტერესებს. იქ პირამიდაში შეიძლება შესვლა მგონი კიდევ. ო, ეს რა არის? Bridge Goblin ბარა, რა? წამო აბა კიდევ ვნახოთ აქ. იქ watermelon ბარას ვხედავ. ოპ! так, აბა კარგი რა. ო, ბექონ კაპიბარა. ნუ ხო, ეგრე მეგობრებო რაღაცნაირად უკვე. წამა. ოპა. მაგარია. ეს რა არის? სტიკმენ ბარაა? სტიკ ბარა, სტიკმენ კი არა. აჰა, კაი. ნუ კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგაიცეს ლაიქები, ასო და ჩემი არხის გამოწერა. და მოდი ავიყვანოთ ეს ვიდეო 100 ნახვაზე თუ გინდათ რომ ამ თამაშის ეპიზოდი კიდევ ძალიან მალე გამოვიდეს. კარგი, ყველას ნახვამდის.